გამარჯობა ჩემო ლამაზო ხახნო. Დღეს ესე იგი ვაგრძელებ ვალეტაში გადაღების სერიებს. ვიმყოფები აბსოლუტურად სულ სხვა ქალაქში, მალტის, რომელსაც ჰქვია პაოლა. Da, mizani ak moslis iqo is rom menakha sashobaut tu aris rame dekoratsia imitoro khalakshi sadats me utskhorob araferi ar khdeba sashobaut samtsukharot gvitkhres ro paolashi ragatsebi khdeba da amitom movedi tumsa marto ara var var chems serb megobartan ertat moditaba tsar gitginot Yelena hello dghevandeli videos mtavari ambavi ikneba is rom gavivlit dagatvalierebinebt tkuens Albat qavas davlevt sadme, rames shevjamt da tsagiqvant tkuens chventan ertad rom daatvalierot Malta shobis dges. Shobis dges ara, post shobis shemdgomi dgea, magra maits. Tsavedit. Are you ready? Yes, I'm ready. Aide. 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 Ჯერჯერობით რო აღვნიშნო რომ საახალწო საშობაო რამე ვიპოვე არა ეხლა ყავას დავლევთ და გავაგრძელებთ ვოიაჟს Yelena როგორც მე ასევე ახალია მალტაში და მასაც არა შობა მალტაში ჯერნა ნახი ამიტომ ერთად ვეძებ ვნადირობ საშობაო დეკორაციაზე ქრისმას მარკეტზე მაგრამ სამწუხაროდ არაფერს ვერ პოულობ ჯერჯერობით და ნახოთ რა საღმოაჩენთ მოგვიანებით Yelo what do you think about the Christmas in here The decoration and all. Christmas, it's, this year it's not too much decoration. I think because of Corona. Last year it's too much better. People say, what if people talk about this? Ხანო ამბობს რომ წელს არ არის კარგი საკმარისი დეკორირაცია ქალაქში არც ერთ ქალაქში ანუ მალტას ძალიან ბევრი ქალაქი აქვს პაოლაში სადაც ახავე ყოფები და კაცი ჩუმე ისე როგორც დედაქალაქ ვალეტაში იმიტომ რომ კოვიდის გამო ანუ არანაირი საშობაო საახალწლო განწყობა არ არის სამწუხაროდ ჯერჯერობით შექმნილი ველიღაცა ეკლესიაში საშობაო სიმღერას უკრავენ ზარის მეშვეობით არ ვიცი ვიდეოში თუ ვიდეოში თუ იქნება კაფეოდ არ ვიცი მაგრამ წავიდეთ აბა ნახოთ ერთი ახდებო მალტაში შობის დღეს შობის შემდგომ დღეს Yelena, სხვათაშორის დიდი ხანი არ არის რაც მალტაშია. ერთი წელი იქ არ იქნება, მაგრამ ერთადერთი სერბი არ არის, მინდა გითხრათ, მალტაში ძალიან ბევრი სერბი ეროვნების წარმომადგენლები არიან. Yelo, what do you think about Malta? Like how do you feel yourself like an expat here? How is it? ანუ მე ვეკითხები, როგორ გრძნობს ის თავს ახლა მალტაში და როგორც ექსპატი, როგორია მისთვის აქ ყოფნა?
Okay, Malta is very good for live. I love live here. I have job. I love this job. Malta have many opportunity, but I don't like Malta because I don't have to travel someone else, other one country. By car, you mean? Yes, by car. Only airplane. Anu. Very expensive. Oh yeah. Ესე იგი ამბობს იმას, რომ ძალიან მოსწონს მალტაში ყოფნა, იმიტომ რომ სამსახური სადაც მუშაობს კმაყოფილია სამსახურით, ასევე შესაძლებლობები ბევრია მალტაში კარიერული. ხელფასები არ არის ცუდი, მაგრამ არ მოსწონს, იმიტომ რომ სახმელეთო კავშირი არ აქვს მალტას, როგორც იცით, სხვა ქვეყნებთან და მანქანით გადაადგილება ევროპაში შეუძლებელია ფაქტურად. თვითმფრინავი ძვირი არ არის, მაგრამ ambos rogeria da amitom ar mosos maltashi qopna. What about the people that you have a lot of Serbians here, does it lot help you? Lot of Serbian people, yes, they help me. And no, I mean also help emotionally, does it help you to be here? Do you miss home? Yes, of course, because now corona, nobody traveling in Serbia, so everybody missing Serbia. Ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი სერბია მალტაში, თავს ალბათ როგორც მშობლიურ ქვეყანაში ისე გრძნობენ, იმიტომ რომ არ არის ეს მომენტი, აი მონატრების, ენის, კულტურის, ადამიანების, იმიტომ რომ ხშირად იკრიბებიან ერთად. როგორც ვიცი, მე შევეწარი ძალიან ბევრ სერბულ ფართის აქ და იქმნიან თავიანთ მშობლიურ გარემოს. გადახებას, გაგრძელებას, შემოვედი ძალიან ლამაზ კაფეში და გათვალიერებთ ახლავე და ვსვამთ კუსკუსურად ცხელ ჩაი. იელენას ძმისშვილი აღმოჩნდა, რომ 10 წლის ბავშვი მიყურებს YouTube-ზე და არის ჩემი გულშემატკივარი, ამიტომ ახლა მინდა მიმართო მას სერბულად. მისურვებთ წარმატებები. Данило. Srećna ti nova godina i srećen Božić. Sada sam sa tvojim lepom tetkom. Hello. Hvala što gledaš moj kanal. Šalimo ti mnogo, mnogo, mnogo ljubavi i pozdrava. Mogle tak pasrulep dres alba tam videos. Vecadet, vecebet, sašobo განწყობა, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთ ქალაქში არაფერი არ ხდება. ჩვეულებრივი ტიპიური სარესტორნო სიტუაციებია, ასე რომ თუ თქვენ თასი ჩუმეა და არანაირი საახალწლო ჟრიამული არ ტრიალებს ქალაქში, გული არ დაგწყდეთ, მარტო თქვენ არ ხართ. მოკლედ ამ სიცივით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.